ეს ამხელა ობიექტი, ეს პორტდარბაზის შენობათი იყო აშენებული კომუნისტების დროს და უნიკალური იყო და ამბობდნენ რომ საკავშირო მნიშვნელობის უნდა ყოფილიყო. მერე დრო აირია და თავისთავად ყველაფერი მოიშალა აქ და დღესდღეობით ქალაქშიც არა ამხელა შენობები თქვა და გულსატკენია რომ ისე ფუჭდება რომ თქვა ფუნქციონირება არა აქვს თავისი ის დაკარგა მნიშვნელობა მან, მაგრამ გამგეობის ხელში რომ იყოს რაღაცას აუცილებლად გააკეთებდნენ და არ დაუკარგავდნენ სოფელს ამას, მაგრამ ამბობენ ყადაღადადებულიაო, ვინა ამფლობელი და რატომ ხდება რომ ფუჭდება ეს შენობა, არ ვიცი, ამაზე პასუხისგაცემა ჩემო მე არ შემიძლია.